მოვდივართ კომოდან, ეხლა არ მოვდივართ. უკვე 1 საათია მოვდივართ, მაგრამ სადაცაა ჩამოვალთ მილანში. არაფერი არ ჩანა გარეთ. გვიანია. რომელია საათი? 8:30-ია მოკლედ. ჟენევაში მივდივართ, შვეიცარიის ჟენევაში მივდივართ. 23 საათზე და რაცხა წუთებზე, მოკლედ 11:30-ზე და 3:30-ზე ვიქნებით ღამის ჟენევაში. იქ ცოტა ხანი მოგვიწევს ასე 4:30-მდე გაჩერება, 1 საათი. იმიტომ რომ მეტრო და მარშრუტკა და ამბავი არა მაგ დროზე. ჟენევაში ვაფშე მეტრო არის? კი, როგორ არა. ხო, და არა მაგ დროზე და 4:30-მდე გავჩერდებით რა 1 საათი, დილის 4:30-მდე. რა ვარს შეირთვება მეტრო, ეგრევე გავრეკავთ ცენტრში, ჟენევას. ეს როა წყალის ღვარცობი თუ რა წყარო მოდის მოკლედ შადრევანივით, იგი უნდა ვნახო. ეს სკამი როა რაღაც უზარმაზარი სკამი, ცოტა კატეხილ მდგომარეობაში ესეც უნდა ვნახო. და იქ რამოდენიმე დასქრენილი და იგი მაგ დაფიქსირებული მუზეუმია რამოდენიმე კიდე.